ეთერშია კომუნიკატორი, მე შეგახსენებთ, რომ ახლა გაგცაშვალება დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში. ტელეფონის ნომერია 2-4-30, ინტერნეტში კომუნიკატორი G არის ჩვენი ძირითადი ვებგვერდი. Facebook-ის მეშვეობითაც შეგიძლიათ მოგწეროთ, ვიდეოც კი შეგიძლიათ გამოგზავნოთ Facebook-ის მეშვეობით. facebook.com/კომუნიკატორია ჩვენი მისამართი, ხოლო რაც შეეხება Skype-ს, მივესალმებით განსაკუთრებით Skype-ს, იმიტომ რომ გვინდა რომ დაგინახოთ კიდევაც. Skype-ში ჩვენი ID არის კომუნიკატორი წერტილი G, ასე რომ დაგვიკავშირდით და ძალიან გაგვიხარდება. ახლა კი შეტყობინებაც შეუძლიათ აგვიტანოს Skype-ში. ყველანაირ საშუალება გვაქვს ფაქტიურად, რაც შესაძლებელია. ტრედებიც კი შეგიძლიათ გამოგიგზავნოთ. ახლა კი მაყურებელი გვყავს პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით, გამარჯობა. მადლობთ, გამარჯობა, გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან მიყვარს ჩემი გარაცემა, სულ საუბრები თითქოს ხერო საუბრობთ, მე კაცი ვარ ქართული თქო. პირადად ჩემი გასაჭირი რა არის? ჩემ თემი ქალაქი, ტყიბული, მთიანი რეგიონი. მისმენთ ხო? დიახ, ისმენთ ალბათონ. ხო, ტყიბულის რეგიონი, სასწრაფო სამედიცინო დახმარება, რომელიც შეამცირეს რეორგანიზაციაო ახლანდელმა მთავრობამ. შეამცირა, ხალხისთვის მაგი აღარ არის. ვერ გვისწრებენ, ვერ მოდის. არ არის, ესე იგი იმათ 112 გადაცეს თბილისი გამოიძახეს ტყიბულის საერთოდ არ იციან, მაგრამ მე და ექსტრავი და სამტრედიაში გამოძახება. მანქანა ვერ გადმოსცენ ზუსტად. რატომ ადგილზე როგორც იყო ხალხისთვის და ქალაქისთვის ჩვენთან კი არა მთელ რეგიონს შევთანაც აი ასეა ძალიან დიდი შეცდომა დიდი აჟიოტაჟი ძალიან ქალბატონო ეს ესე იგი ვერ გამოვთქვამ რა ისეთი აურზაური ამ გადაცემაზე ამ ისეთი სტაილით მოდის რა მოხდება. ქალბატონო, ეს პრობლემა არის იმის გამო, რომ ოპერატორები შეამცირეს. თქვენ გააჟღეროთ ვიღაცას ეკუთვნის, ვინაც გააკეთა აიედო, ეს რომ კარგი გაკეთებული არ არის, ეს რომ ხალხისთვის არ არის. მე მგონია თქვენ და ჩვენ უკვე გქონდა ზარი ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ გქონდა ზარი ამ თემასთან დაკავშირებით და უბრალოდ მაინტერესებს იგივე პრობლემაა თუ არა. ანუ ოპერატორების შემცირებაზეა საუბარი? იგივე პრობლემაა ეს არის სისტემური ცვლილება. ეხლა გამოსცემთ 112 ბატონო, 112-მა ვერ გაიგო ტყიბულის საერთოდ არ იცის ამ ხელა მწაზე კაცი მუხურა, გაგიგონია სოფელი? არ გამიგონია. ჩემი დეპუტატი ცხოვრობს იქ. ვინაა თქვენი დეპუტატი? ჩაფიძე, ქალბატონი ჩაფიძე. დიახ, მოდით. საერთოდ არ ხედავ ასეთ არაფერს არ გვეხმარება, მე არ მეხებაო. მოდით ასე გავაკეთოთ. უპირველეს ყოვლისა. კეთილი. კარგი. ძალიან მოუწესრიგებელი, მინდა რომ ეს თქვენი გადაცემა მომწონს ძალიან, რომ ესე იგი პირდაპირ აი აჟღერებთ, ლაპარაკობთ სიმართლეს. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ეს თემა ჩვენ გქონდა უკვე ერთხელ ვახსენეთ. ჩვენ გქონდა მე პასუხიც კი გქონდა მე მგონი მინისტრის ამ თემაზე რომ მიდის რეორგანიზაცია, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან კარგია რომ ახსენეთ თქვენი პარლამენტარი იმედი მაქვს რომ თუმცა პარლამენტარი ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ვერ დაეხმარება, იმიტომ რომ ეს არის სისტემური ცვლილება, ყველა რეგიონში განხორციელ და ანუ ერთი რაიონის მაჟორიტარი ვერაფერს ვერ შეცვლის, იგივე ანუ უფრო მეტად ჯანდაცვის სამინისტროს და საგანგებო სამსახურის პრეროგატივა ამ ამბის მოგვარება ვიდრე ცალკეული რეგიონების, იმიტომ რომ წინა ზარი ჩვენ კონდა ახალციხის რაიონიდან, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით არის ეს ცვლილება და როგორც ჩანს, სანამ სისტემა დაალაგდება და 112-ის ოპერატორები გადაეწყობიან ამ ახალ სამუშაო გრაფიკზე, ალბათ ეს გაურკვევლობები მისამართებთან დაკავშირებით იქნება. ნასტასია, მე მომწონს რომ შენ ბოლოს და ბოლოს გადაწყვეტი მაჟორიტარების დაცვა. არა, ამ შემთხვევაში მართლა ვერ დაეხმარებიან. ჯანდაცვის მინისტრი შეხვდა 112-ის თანამშრომლებს ამ თემასთან დაკავშირებით და მათ უნდა შეეთავაზებინათ რაღაც გარკვეული გეგმა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის, ამ პრობლემების მოგვარება და მინისტრი ამბობს ზუსტად იმასაც, რომ ეს არ არის მანქანების ნაკლებობის პრობლემა, ეს არის ორგანიზების პრობლემა და ამასთან დაკავშირებით უნდა იმის პრობლემა. კი, კომუნიკაციის. ანუ მე როგორც ხვდები, დღეს სისტემა ასე მუშაობს, ირეკება 112-ში, 112 რასაკვირველია, ვერ არის კარგად ჩამოყალიბებული, თქვათ იქ რეგიონში. 112 დარწმუნებული ორ ქუჩებიც არ არის
ნორმალურად მონიშნული. ერთი არის ეს და მეორე არის ის, რომ 112 ურეკავს თვითონ ექიმს და შეიძლება ვერ დაუკავშირდეს იმ ექიმს, რომელიც არის იმ დღეს მორიგი ან რაიმე ესეთი. ყოველ შემთხვევაში ახალციხიდან რომ ზარი ქონდა, ის ქალბატონი ამაზე საუბრობდა, რომ 112-ის ოპერატორებმა არიციან ზუსტად კონკრეტულ ადგილზე რა პრობლემა, არც ადგილი. შეიძლება ყველაზე ახლოს რომელი ექიმია. ვერც ექიმის და ვერც მისამართის ორიენტაციას სწრაფად ვერ ახერხებენ. ამას ამბობდა ახალციხიდან ქალბატონი. ფაქტიურად ტექნიკური პრობლემაა, რომელიც ლოგისტიკური. და 112-თან შეხვედრის შემდეგ უკვე მინისტრი შეხვდება რეგიონის სასწრაფო დახმარების ცენტრებისა და ოპერატორების კომპანიის წარმომადგენლებს და ალბათ ესე სისტემურად მოხდება ამ პრობლემის იდენტიფიცირება. მე მაინც მინდა ჩვენს კვლევის ჯგუფს ვთხოვო, რომ უფრო დეტალური ინფორმაცია მოგვაწოდოს იმის შესახებ, თუ რა ცვლილებებს გეგმავენ. ეს შეხვედრები ძალიან კარგია მინისტრი რო ხვდება 112-ს, მაგრამ ნუ ალბათ რაღაც შედეგები ჯერჯერობით არ არის და მე როგორც ხვდები ორი კვირა უკვე ეს პრობლემა არსებობს.